Ახალი საქართველოს უნივერსიტეტში 2019-2020 სასწავლო წლის საზეიმო გახსნისა და 2019 წლის კურსდამთავრებულებისთვის დიპლომების გადაცემის ცერემონია გაიმართა. ღონისძიებაში უნივერსიტეტის პროფესორ-მასწავლებლები, ადმინისტრაციის წარმომადგენლები, ასევე საპატიო სტუმრები იტალიიდან და გერმანიიდან მონაწილეობდნენ. ეს 3 ოქტომბერს განახლდება სასწავლო პროცესი ახალი საქართველოს უნივერსიტეტში. დასრულდა გამოცდები სამაგისტრო პროგრამებზე და შევუდგებით ახლა უკვე საკმაოდ საინტერესო შრომატევად პროცესს, რომელიც არ არის ადვილი რა თქმა უნდა, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია და ამ პროცესზე და აი ამ ტიპის პროცესებზე საქართველოს საგანმანათლებლო დაწესებულებებში დამოკიდებული ამ ქვეყნის მომავალი. ჩვენი საზოგადოების კეთილდღეობის, ასე ვთქვათ, გამოჭედვა. გილოცავთ ყველას და ვუსურებთ წარმატებებს ჩვენ წელს ჩარიცხულ უკვე მაგისტრანტებს და მათ, ვინც აგრძელებს ახლა სწავლას. ერთმა დალოცოს ჩვენი პედაგოგები, ჩვენი პროფესორები. ეს დღე ზეიმია და მე ამ ზეიმს გილოცავთ ყველას. მე გახლავართ პროფესორი ჯაკომო რინალდი ურბინოს უნივერსიტეტიდან, აქ ვიმყოფები პროფესორ ირემაძის მოწვევით, რათა განახორციელო საგანმანათლებლო პროგრამები გერმანული იდეალიზმის მიმართულებით. დღეს კი ჩვენ გვაქვს სასწავლო პროცესის გახსნის ცერემონიალი. მე გულითა წარმატებას უსურვებ ყველა დოქტორანტსა და მაგისტრანტს, რომელმაც წელს ჩააბარა უნივერსიტეტში და მათაც, ვინც უკვე სწავლობს უნივერსიტეტში. მე წარმატებებს უსურვებ უნივერსიტეტის და სტუდენტებს. მე აქ რამდენჯერმე ჩამოვდივარ ხოლმე წელიწადში, რაც წავიკითხო ლექციები ფილოსოფიის მიმართულებით. ამჯერად მე რამდენიმე კვირას დავრჩები და წავიკითხავ ლექციებს ფილოსოფიის საწყისებთან დაკავშირებით. კერძოდ კი შევეხები კარლ იასპერსის მოსაზრებებს ამ მიმართებით, ასე რომ მე ვფიქრობ ძალიან ნაყოფიერი სემესტრი გვექნება. როგორც ახალი საქართველოს უნივერსიტეტში აღნიშნეს, მთელი წლის მანძილზე დაგეგმილია სხვადასხვა სამეცნიერო ღონისძიებები.